სულ პირველად რომ იპოვეს ღვინის თრობა რჩეული, იქნებოდა ასე სადღაც ძველი ათასწლეული. კულტურად რომ იქცა ძერწვა ღვინის შესანახი დოქის, ამ დროს იასონის გემი ზედ მოადგა ნაპირს კოლხის, ხართან ჭიდაობის შემდეგ მიაწოდეს სასმისი. იქ მედეას უკან ჩანდა ჩვენი ოქროს საწმისი და ეს ენა საოცარი ამ კულტურის დიდება, ღვინის მიმართ სიყვარული კი თანდათან ღვივდება. წმინდა ნინო მომავალი ზამთარ ზაფხულს უდაბნოში ვაზის ტოტით ჯვარს შეკრავს და ისტორიას წერს ამ დროში. მეფე უთმობს ტახტს შვილთა შვილს, აღმშენებელს ცვლის თამარი, საქართველო მის ხელშია, მას გზები აქვს წინსავალი. იქ თამარის სადიდებლად შოთა მელნის მთებს რომ წერდა, სამუშაო მაგიდაზე ღვინის ჭიქა ამშვენებდა. და როდესაც გადაგვრთელეს ქოფაკებმა დაგვრცეს მიწას, ვაზის ტოტი არ მომკვდარა დღესაც საქართველოს იცავს. აღვადგინეთ თიხის ქვევრი უკვე ნაირ-ნაირია, ზუსტად მაშინ დაასრულა იაკობმა აი ია. ეს ვაჟა და ილია, აკაკი და კალანდაძე, გალაქტიონია აქ არის, უარს იტყვის ღვინის მასზე, ფიროსმანით თვითმხატვარი, ღვინოს სვამდა ღვინოს ძველად, შემდეგ მსუბუქად შემთვრალი ყარაჩოღელს ხატავს ხელად. აქ კი მახარაშვილია, ბერლინშია შვილთან ახლოს, აქ რამ მოგიყვანა შენა დალოცვილო ვაზზე ამბობს, ტანკსაც კი წინ გადაუდგა ვაზის გამო, კახელია, სანამ ვაზი ვაჟკაცდება სულ პატარა ნამყენია, ტრადიცია, რელიგია, კულტურა და ეს მამული, ჩვენი ენა, ისტორია.